ცოტახანში უკვე იურისტები გამოჩნდებიან რუსთავის ნომერ 12 საშელახსრულების დაწესებულებასთან. პრინციპში იურისტები არიან ერთადერთი გზა მიხეილ სააკაშვილისთვის კომუნიკაციისა და ინფორმაციის მიღების, რადგან ის არის სრულ საინფორმაციო ვაკუუმში, მას არ აქვს ტელევიზორი, ვერ ყიდულობს ციხის ადმინისტრაციის განმარტებით, მარაგი არის ამოწურული, არ აქვს ტელეფონის გამოყენების შესაძლებლობა. ეს უკვე პროკურატურის გადაწყვეტილებით და ინფორმაციას რა ხდება გარეთ, აწვდიან მას ადვოკატები, ისევე როგორც გადიან იურიდიულ სამართლებრივ საკითხებთან დაკავშირებით საკითხებს. გუშინ უკვე საღამოს სააკაშვილმა და მისმა ადვოკატებმა მიმართეს ციხის ადმინისტრაციას ოფიციალური წერილით ნარკოტესტის ჩატარებასთან დაკავშირებით. ჩელენჯი გაუგზავნა გუშინ სააკაშვილმა ირაკლი ღარიბაშვილს და თუმცა ჯერჯერობით უცნობია როდის გაიკეთებს ყოფილი პრეზიდენტი ნარკოტესტს ოფიციალურად, თუმცა ის ასევე ელოდება როდის ჩაიტარებს ნარკოტესტს თავის მხრივ ირაკლი ღარიბაშვილი კამერების თანდასწრებით. ადვოკატები, როგორც გითხარით, ცოტა ხანში მოვლენ რუსთავის ციხესთან და გააკეთებენ უკვე დამატებით განმარტებებს. ჩვენ მოვითხოვთ ყველა იმ საქმეზე, რაც განიხილება ქართულ ბრჭყალებში, სასამართლოებში მიხეილ სააკაშვილის მიმართ, რომ დაუყოვნებლივ დაინიშნოს და ჩატარდეს პროცესები. რეალურად სამართლებრივი პრინციპია, ხო, ან მოსამართლე დაინტერესებული უნდა იყოს თავად ბრალდებულის პოზიციის მოსმენით. მოგეხსენებათ, რომ მიხეილ სააკაშვილმა გამოაცხადა შიმშილობა, რაც იმას ნიშნავს, რომ გარკვეული დროის შემდეგ მას აღარ ექნება ფიზიკურად იმის შესაძლებლობა, რომ პროცესებს დაესწროს. და ამიტომ სასამართლოს თხოვეთ, რომ რა შეიძლება მალე, უახლოეს დღეებში მოხდეს სხდომის ჩანიშვნა, მაგრამ დუმილია ჯერჯერობით პასუხი. პოლიტიკურად მოტივირებულია ყველა ის საკითხი, რაც არის დაკავშირებული მიხეილ სააკაშვილის ბრალთან, ამობენ უკვე არასამთავრობო სექტორში იურისტები. ასევე მიიჩნევენ, რომ ის საკითხიც, რომ აქამდე არ მომხდარა საჯარო პირების და ანონსების მიუხედავად, მიხეილ სააკაშვილისთვის დამატებით ბრალის წარდგენა საზღვრის უკანონო კვეთაზე, ესაც აჩენს კითხვის ნიშნებს მათთვის. მართალია, სამართლებრივად პროკურატურა შეუძლია, რომ ამ საქმეზე ბრალი წაუყენოს თუნდაც რამდენიმე წლის შემდეგ, მათ მოუწევთ ახვეთი ღონისძიების გადახდა და სასამართლო პროცესის ჩანიშვნა. სწორედ ამიტომ ფიქრობენ იურისტები, რომ პროკურატურა თავს იკავებს ამ ბრალის წარდგენისგან, რადგან ხელისუფლებას არ სურს, რომ მიხეილ სააკაშვილი გამოჩნდეს სასამართლოს ხდომათა დარბაზში. ეს საქმე არ არის ტიპიური სისხლის სამართლის საქმე, სადაც შესაძლებელია კანონებით და მართსაჯულების წესებით ვისაუბროთ. ეს არის პოლიტიკური მართსაჯულების საკითხი. ჩვენ ამ საქმეთან დაკავშირებით ფართო კვლევა ჯერ კიდევ 2015 წელს ჰქონდა გამოქვეყნებული, როცა საქართველოს დემოკრატიული ინიციატივაში მუშაობდი და დეტალურად არის ახსნილი, რატომ არის ეს საქმე პოლიტიკურად მოტივირებული. ამიტომ თქვენი კითხვაა, რომ სამართლებრივად როგორ შეიძლება დასრულდეს საქმე, პასუხი არის შეუძლებელი გაეცეს, იმიტომ რომ საკითხი არ არის სამართლებრივი, არის პოლიტიკური. მათ შორის მისი ექსტრადიციის საკითხი იქნება თუ არ იქნება საკითხი, აქ პატიმრობაში ყოფნის თუ გათავისუფლების საკითხი. ეს არის პოლიტიკის საკითხი და პოლიტიკასთან ერთად გადაწყვეტილი საკითხი. ბუნებრივია, ზელენსკი ზრუნავს უკრაინის მოქალაქის ბედზე. ზელენსკი ზრუნავს იმ ადამიანზე, რომელსაც ძალიან სერიოზული პოზიცია და როლი ჰქონდა თანამედროვე უკრაინის ისტორიაშიც, მაგრამ მე არ ვფიქრობ, რომ სააკაშვილმა ეს ნაბიჯი იმიტომ გადადგა, იმიტომ დაბრუნდა საქართველოში და პრაქტიკულად თავის ფეხით შევიდა ციხეში, ასე ქვია ამ ამბავს, რომ ის დაბრუნდეს უკრაინაში. მიხეილ სააკაშვილის სტუმრები დღეს სავარაუდოდ იქნებიან მხოლოდ იურისტები, რადგან პარლამენტის თავმჯდომარე არ იმყოფება საქართველოში. მოთხოვნა ბევრ დეპუტატს აქვს გაგზავნილი, რომ შევიდეს და მოინახულოს მიხეილ სააკაშვილი, თუმცა მანამ კახაკუჭავა არ დაბრუნდება საქართველოში, სავარაუდოდ ისინი ვერ შეძლებენ ყოფილი პრეზიდენტის მონახულებას.